შეხედეთ მისტერ მაქს, ეს ბუშტია. რას ლაპარაკობ ჰალკ? ეს გოგოა, მისი სახელია ბარბარა. ახალი სტუდენტია. მისტერ მაქს, ბუშტს უკეთია პარიკი. მართალია ეს ბარბარა? მართლა ბუშტი ხარ? ეს არ არის სიმართლე. მე გოგო ვარ. მოდი აქ, სწრაფად. რატომ ვერ გაიგე, ჰყავს თუ არა ენჯი შეყვარებული? მე ვკითხე, მან თქვა რომ ეს ჩემი საქმე არ იყო. ხო, მისი ნდობა უნდა მოიპოვო. გახდი მისი მეგობარი და გაიგე ყველაფერი. ან ინის სახლში მიიწვია ერთად დასაძინებლად. შემიძლია შევუერთდე, როგორც მათი მეგობარი. სულელი ხარ ბუშტო? რა თქმა უნდა, არა. ბუშტო? ბარბარა ბუშტია? ეს რაღაც ახალია. ბოლო შანსს გაძლევ, კიდევ თუ ვერაფერს გაარკვევ, იცოდე მერე შენს თავს დააბრალე. გავიგე, მე სულელი არ ვარ. ეს რა პარიკი გაქვს თავზე? უკეთესი ვერ იპოვე? სხვები კიდევ უფრო საშინელი იყო. რა ვქნა? და შენი კაბაც ძალიან მახინჯია. ჯანდაბა. ეს კაბა არ არის იაფი სხვათა შორის. ნამდვილი გოგო რომ ყოფილიყავი, ალბათ გული ამერეოდა შენზე. მადლობა კომპლიმენტისთვის, არაფრის სულელო. ჰა, კი ნახამ გამომიჭირეს. გაიგონე სტეფ? ხო, ახალი სტუდენტი ბარბარა ბუშტია. კარგია, რომ ერთად გასახდელში არ გამოვიცვალეთ. ჩავთვალოთ, რომ არაფერი გვინახავს. ეს ჩვენი საქმე არ არის. არავითარ შემთხვევაში. ჩვენ არ მოვიკატუნებთ თავს, რომ არაფერი გვინახავს. ფაზლი ძალიან გაბრაზდება. ფაზლის არ მეშინია. ჩვენი ბიჭები ჭკუას ასწავლიან მას. იმედი მოქვს ასეა. რას აკეთებს დაკია აქ? ის აფერადებს თავის ბიტას. მე ამას ვხედავ, ბრმა არ ვარ, მაგრამ რატომ აკეთებს იგი ამას? საიდან უნდა ვიცოდე? წადი და ვკითხე მას. ჰეი, დაკ, რატომ აფერადებს შენს ბიტას? კარგად გამომივიდა. რატომ და დავიღალე ნაცრისფერი და მოსაწყენი ბიტისგან. გადავწყვიტე შემემატებინა ფერები. ასე ვთქვათ, ახლა მე ვარ განახლებული დაკი, ვერსია 2.0. განახლებული დაკი? რა ჯანდაბა. მე ვთქვი, რომ განახლებული დაკი ვარ მეთქი და მე შემიძლია მუშტი დაგარტყა. ო, კარგი, შენი ბიტა კარგად გამოიყურება. ასე ელეგანტური და ნათელია. მე არ მომწონს. ის საშინლად გამოიყურება. საშინელება შენ ხარ. მიხარია რომ მოგეწონა ჩემი შედევრი დენს. შენც მოდური ხარ, იცი? მეც ტრენდული ვარ. სერიოზულად ამბობ? ხო, ეს ყურები ემთხვევა ჩემი ბეისბოლის ჯოხისფერს. ვაუ, გაიგონე ეს ბენს? მეც ტრენდული ვარ. შენ არ ხარ მოდური ბენს. თუმცა მე შემიძლია ეს გამოვასწორო. როგორ? მე გაჩვენებ ძმაო. ვაუ! ესეც ასე, მშვენიერი და ახლა შენც მოდური ხარ. რა ჩაიდინე იდიოტო, გახდი ჩვენი ბანდის ნაწილი. შენ ჩემი სპორტული ფეხსაცმელი გააფუჭე. მე არ მithოვია მისი მოხატვა. არაფერი შეგეშალოს, ბიჭო. არ ინერვიულო ბენს, სინამდვილეში ეს მაგარია. ჩვენ ახლა ღია ვარდისფერი ბიჭები ვართ. ჩვენ შორიდან დაგვინახავენ და ყველას შეეშინდება ჩვენი. ჰეი, ქერა, მოგწონს კამპუსში ყოფნა? ო, მაგარია. თუ რამე პრობლემა გექნება, ჰალკ, ახალს ეფლირტავები? ხო, ჰალკი მოტო-მოტოს გავს, მას უყვარს დიდი და მსუქანი გოგოები. იდიოტები. ხო და ასე მოხდა. შეგიძლიათ ცოტა ჩუმად იცინოთ? სხვათა შორის ეს არ არის თქვენი საკუთარი კაფე. ო, გოგოებო, შემიძლია თქვენი ნაყინი მეც გავსინჯო? არა, არ შეგიძლია. პირიდან პირში მიკრობები გადადიან. გაუმაცხარი. ჰეი, ბარბარა, მე დღეს ენჯისთან ვრჩები. წამოხვალ ჩვენთან ერთად? ერთ საწოლში ვაპირებთ დაძინებას? მე ენჯისთან დავიძინებ, შენ კი დივანზე დაიძინებ. ჰეი, ენდი! დივანი? ხო, ყველა ერთ წელში ვერ მოვთავსდებით. არ მაინტერესებს, დივანიც კარგია. მაშ, ჩვენთან ერთად ხარ? ძალიან მინდა, მაგრამ ფაზლი ამის უფლებას არ მომცემს. ფაზლი? რა ფაზლი? რაზე ვლაპარაკობ? მამა ჩემს გულისხმობ, ის არ მიშვებს სხვაგან. ის ძალიან მკაცრია, 10-ზე სახლში უნდა ვიყო. ეს ბარბარა ნამდვილად ძალიან ჯიუტი გოგოა. კარგია, რომ არ მოდის. ერთად უფრო გავერთობოდით. ისე მაგარია, რომ მეგობრობთ გოგონებო. ოჰო, მაგარია. შეიძლება რაღაც კითხო, ენჯი? მიდი აბა, კითხე ბარბარა. შეყვარებული ხარ ვინმეზე? რა? კარგი, არის ბიჭი, რომელიც მოგწონს? ჩვენ მეგობრები ვართ. გინდა მეც გაგიზიარო ჩემი საიდუმლო? გაგვიზიარე. მე მიყვარს ღამით ჭამა, მაგრამ არავის უთხრა. ეს არ არის საიდუმლო, ეს აშკარაა. შენი ჯერია, ენჯი. არაფერსაც არ გეტყვი. საიდუმლო გაქვს, რომელსაც გამიმხელ? შენთვის სათქმელი არ მაქვს არაფერი. არაფერსაც არ გეტყვი, სულელი. მზად ხარ? დავიწყოთ. 1 2 3. კარგი, აღარ მონაწილეობ. შენ თმაზე მიჭერ ხელს. ჰეი, ნაის, შეწყვიტე განაწყენება. ამის გაკეთება ძალით არ მინდოდა. ნუ ხარ გოგოსავით მგრძნობიარე, ნაის, გავიმეოროთ ეს. მეგობრებო, თქვენ წარმოდგენაც არ გაქვთ ჩვენ რა გავიგეთ. აბა, რა გაიგონეთ? მოკლედ, ბარბარა არ არის ბარბარა. ხუმრობ? არ ვხუმრობ. ბარბარა ბუშტია. რა? ხო, ბარბარა ბუშტია. გოგოს ფორმაში გამოწყობილი. ფაზლმა აიძულა ბუშტს ეს. მას სურს, რომ ბუშტი გახდეს ენჯის საუკეთესო მეგობარი. ხომ გახსოვს, შენ თქვი, რომ გიყვარს დიდი და მსუქანი გოგონები. აღარ მიყვარს. რას უყურებთ? მოდით წავიდეთ და ვუთხრათ მისტერ მაქს. უფრო ძლიერად მოიქნიე. უფრო ძლიერად მოიქნიე. მეგობრებო, იცით რატომ არ უნდა არავის რომ წვეულებაზე მივიდეთ? რადგან ჩვენს გუნდში არის ლუზერი ფაზლი. დილან, იქნებ ჩოგბურთელები დაუპატიჟოთ, ჰა? რატომაც არა? ცუდი ბიჭი, ეს ყველაფერი მის გამოა. შენ შეგიძლია უკეთესად. ვცდილობ. ხო, გოგონებო, ხედავ, მოწყენილები ხართ. მოწყენილები ვართ? ჩვენ ვატარებთ ვარჯიშს. ჩვენ გვაქვს შემოთავაზება, რომელზეც უარს ვერ იტყვით. შემოთავაზება? დღეს მაგარი წვეულება გვაქვს და თქვენც დაპატიჟებულები ხართ ჩვენთან. მთელი კამპუსი მოდის, ადგილები შეზღუდულია. რატომ უთხარი მათ კამპუსზე, გუფი? ამბობთ რომ მთელი კამპუსი მოვა? წამოხვალთ ჩოგბურთელებო ჩვენთან. დრეს-კოდი საცურაო კოსტუმია და საცურაო კოსტუმი იმედი მაქვს რომ გააქვთ, ხო? აკრძალულია ტანსაცმელი. ლოლა, წვეულებაზე წავიდეთ? რა თქმა უნდა, არა. ლუზერებთან არ ვმეგობრობთ. ჩვენ ალბათ უარს ვიტყვით. ლუზერებთან არ ვმეგობრობთ. წადი შენ წვეულებაზე საცურაო კოსტუმით. ალბათ შენს გარდა იქ არც არავინ იქნება. ამიტომ წარმატებები. ტყუილად იცინით. ინანებთ რომ ჩვენს წვეულებაზე არ მოხვედით. ეს ძალიან მაგარი იქნება. ჩოგბურთელები მოდიან წვეულებაზე? ისინი საშინლები არიან. ჩვენ თავად უთხარით მათ უარი. ჰეი, ახალო, დაიკარგე? ტუალეტს ვეძებდი. ტუალეტი აქეთაა. კარგი, მადლობა. შეხედე მისტერ მაქს, ეს ბუშტია. რას ლაპარაკობ, ჰალკ? ეს გოგოა. მისი სახელია ბარბარა, ახალი სტუდენტია. დავნაძლევდები, რომ ეს გადაცმული ბუშტია. მართალია ეს ბარბარა? მართლა ბუშტი ხარ? ეს არ არის სიმართლე, მე გოგო ვარ. შეწყვიტე ტყუილები. ბუშტო? ბუშტო? ბუშტო, კარგად ხარ? რატომ ხარ გადაცმული გოგოს ფორმაში? ფაზლმა მაიძულა ამის გაკეთება, მისტერ მაქს. შეწყვიტე ტყუილები, ბუშტო, ეს ვერ იქნებოდა ფაზლი. ჯანდაბა ლუზერმა ჩამიშვა. ბარბარასთან ერთად ერთ გასახდელში გამოვიცვალეთ, ან საცმელი, მე, ცენჯი. მორჩა, შენი საქმე წასულია, ბუშტო. გონი ჯობია წავიდე. მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი. დაელოდეთ ახალ ვიდეოებს. ნახვამდის ყველას!